دلم شیدا به سر و گر خرد دوی بانی تابی دا نخونده قویش را الویچید کن را گر خرد اما ام باوشی مگر مشغم چنیه رام چل چل گت انیش دابانا او پرا اپکتوریا نو پیرادت چم تویست თავისთან ანის დაბანა ასე უფრო მომწონს. იმიტომ რომ იმიტომ რომ ანუ ეს მთელი ჭუჭყი ათმებიდან ჩამოდის, მე თვითონაც თუ მაგრძელი გაქვს. სხეულზე არ გეცემა და რაღაცა უფრო კარგად იბანება, ასე ვთქვათ. თავი როცა იბან ცალკე და ეს ბოლო დრო თავს იბან ხოლმე ცალკე, ხო და აი ასე, აი ასე ქავიშოთ მე და ქენი თმა უშენ საღამოს მინდოდა დამებანა, მაგრამ იმდენად დავიღალე და არაფრის თავი აღარ მქონდა. ვირას აღმოს გამოდიენია ასე დაღლა, ვირას აღმოს კი არა ვირა დღეს ადამიანი ყოველთვის შეიძლება დაიყალოს ნებისმიერ დღეს. ყველას მოიცა გამოვთავდა, უკვე რომ გავშრები მე რომ მოვალ თქვენთან. ჩემი თმის გაშრობა არის ხანგრძლივი პროცესი, იმიტომ რომ მაქვს ხშირი და სქელი თმა. აი ასე. ციქნა მოვრჩი. როგორ ციქნა? თქვენთვისაც 2 წუთი გამოვიდა, ჩემთვის კიდე გაცილებით მეტი და ახლა უგრძნობ, რომ ძალიან მწყურია. ყოველთვის როცა ვიბან, მაგის მე ძალიან მწყურია. ვინ ხართ ასე დაწერეთ კომენტარებში. წავიდეთ ახლა მე და თქვენი იქით, ეს გამოვთვალოთ. ესე იგი რა არის? არც კომოდიკოზა. რა არის ეს არაფერია? არც შემაზე. ჰონგ უფერტიაო. აი ეს უნდა თარგმნო ერთი რას ნიშნავს. მოკლედ ეწერა რომ არის ატრია. 368 გრამი. და უნდა რომ გავაკეთო ამჩი რამე ისეთი. კორეული ლაფშის მსგავსი. და უკვე იმდენი ხანია მინდა რომ გავიცნოთ ასე რომ ბავშვები მოხდები ამ ძერამი გავაკეთოთ ძერამი გავაკეთოთ. და იმდენი ხანია კი არ მინდა, იმდენი ხანია ვიყიდე. ხანიდან ხახი. დროს თმა დაივარცხნე. ესე. ანდროს თმა დაივარცხნე.
ჯერშენ მერე მე. ხო, აი ასე. ხო და ესე იგი დილას ვიღვიძებ ხოლმე, წურია ხოლმე საშინლად. ხოთ შეიძლება ძალიან ბევრ ადამიანს და მათ შორის მეც ერევათ ხოლმე შეგრძნება წურვილის და შიმშილის. და ერთ პერიოდი მეგონა ხოლმე, რომ ეს იყო რაღაც დაუოკებელი შიმშილი. მაგრამ გავიდა რაღაც დრო და აღმოაჩინე, რომ თურმე ეს ყოფილა დაუოკებელი წურვილი. უკან? უკან დაივარცხნე. ხო. ესე იგი მე უკვე кайხანია. აღმოხმაროთ იმას. ბალზამს. აღარ ხმარობ ბალზამს. მას მერე რაც თმა აღარ მაქვს შეღებილი ქერათ. იმიტომ რომ როცა შეღებილი იყო თმა, იმდენად იყო გაუხეშებული. შეიძლება ყოველას თმა ასე არ არის, მაგრამ ჩემთან რამდენიმე ფაქტორი იყო. ერთი ის რომ ვიღებავდი მე თვითონ სახლში, ანუ ვიცი რომ ზოგ სალონში არღებავენ სახლისგან განსხვავებით, მაგრამ ზოგან კარგად ღებავენ. ხო, ანუ არ იწובה თმა. და რა თქმა უნდა, ფერიც უნდა იყოს ის, რაც შენ გინდა. თორე აბა მე მელირებამ რომ მიდო და აღარათ მაქციეს. ხო. მერე ის მეორე მომენტი იყო, რომ ანუ როცა თმა არის ასეთი მუქი და აი ასეთი სიმუქის თმას ღიაფერად აქცევ, ხო? ყველა ვარიანტი იწובה თმა, უხეშდება და სჭირდება აუცილებლად ეს ბალზამი. იმისთვის რომ ცოცხი არ კონდეს ადამიანს თავზე. და სწორედ ეგ მიზეზები რომ თმა ასე იწובოდა გახდა ბოლო წვეთი იმისა, რომ გადავწყვიტე აღარ შევიღებავ თმას. ხო, და ეს მაინც შევიღებე მე აქ. თუმცა ეს უკვე გადადის, ეს იყო არისო ეს ქერა მოკლედ. და თან ვუღალატე ჩემს გადაწყვეტილებას და ეს იმის მტკიცებულებაა, რომ ის ადამიანს კი ვინც ყოველთვის ამბობს, რომ მიყევი შენ თავს და ვინც ცდილობს, რომ მიყვეს თავის თავს, აკეთებს ხოლმე რაღაცას, რაც თვითონ არ უნდოდა. ხათრით ან გულისთვის, მაგრამ მე ყოველთვის არასწორია. ყოველთვის. ხო. და მოკლედ ვიზრდი ჩემს ლამაზ მუქთმას, რომელსაც ფიქრობ, რომ არ ჭირდება არანაირი შეღებვა. კამერა არ გამიწმენდია, მოიცეთ, ეხლა გავწმენდა. ფიქრობ, რომ არ ჭირდება არანაირი შეღებვა ჩემს თმას. მოდი ახლა ცოტა ხანი შევიკრათ და წავიშვათ კრემი. თორემ სახე ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ ჩემი სახე არის ფურცელი, რომელიც ესე დაიხევა. ხო და მოკლედ ბალზამს აღარ ხმარობ, იმიტომ ძალიან მიცხიმიანებს თმას. მე ისაც საერთოდ მაქვს ხმიანი კანი, სახის, თმის, ყველაფრის მოკლედ და ჩემთვის არასასურველია. ისევე მაქვს ჩისტაა ლინიაზე ხუთი ბალახის ზალა. რატომ ყავს ასე მომწონს ამ ბოლოს რომ ასე ვისვამ კრემს? აი ასე. ანუ ჯერ ხელებზე და მერე სახეზე. ახლა ტყვიანები დაიწყებენ თქმას, რომ წერას ом ხელები არ არის სუფთა, ხელებს და სახეს ვიმან ხოლმე ერთდროულად, უბრალოდ ჯერ ხელებს და მერე სახეს. მას რომ ხელები ამ დროს ყოველთვის არის სუფთა. ფიქრი შეგრძნება.
Всё, а я все. Фасе. Халяби имас мекна. Абветрилас, როგორც რუსულად ამბობენ. Ანუ აი ქარი რო ხდება, ეგ სიტყვა ძალიან კარგად გამოხატავს. Ну, ქარი რო ხდება და ხდება დიდხანს, რაღაც ნაწილს, მერე ხდება ის კიქერცლება და უხეშდება და აბვეტრილას ერთი სიტყვა გამოხატავს ამ ყველაფერს. სხვათაშორის ჩვენ ქართულებს ძალიან ბევრი სიტყვა გვაქვს ეგეთი, რომელიც გამოხატავს რაღაცა და მაგალითად სხვა ენაში არ აქვს. სხვა ენაში არ აქვს, სხვა ენას არ აქვს. აი ასე. აი ასე, აი ასე. ახლა შეგვიძლია ეს ხელი ჩამოვისვათ თმაზეც. ხო და მოკლედ მხოლოდ შამპუნით კმაყოფილდები მას მერე რაც თმა ასე ჩემფერზე გადამყავს და ვიზრდი და ვამჩნევ რომ გაცილებით კარგად არის, გაცილებით დიდხანს აღარ ცხიმიანდება და კიდევ აი აშკარად მოქმედებს, იცით რა, როცა შეკრული გაქვს თმა, ხო? რამდენს ვაპარაკობ თმაზე. როცა შეკრული გაქვს თმა და როცა გაშლილი გაქვს, ანუ ამათ შორის ძალიან დიდი სხვაობა, ანუ როცა გაშლილია, სწრაფად ისრება და სწრაფად ცხიმიანდება. როცა შეკრული გაქვს, უფრო გვიან. მე კიდე ყოველთვის დავდიოდი გაშლილ თმით და აი აქეთ გამდინარე ყოველთვის ძალიან სწრაფად მქონდა ხოლმე თავი დასაბანი. ხო, მოდით ახლა გადავიდეთ მეორე თემაზე, რომელზეც მინდოდა თქვენთან მესაუბარი. ოღონდ ერთი წუთი მინდა რამე. ყავა ან ჩაი ან რამე ეგეთი, რომელიც არ მაქვს. ესე იგი, ძალიან მინდა, იცით რა? ძალიან მინდა ტვიქსი. და რატომ მინდა ტვიქსი? მოკლედ მოვედი ისო სხვა რაკურსიდან ახლა. ახლა მინდა გითხრათ, სად ვიყავი გუშინ და რატო დავიღალე. ჯერ ერთი ვიყავ საქმეზე, იმიტომ რომ ჩემი საქმე ისეთია, რომ ანუ შეიძლება ვარშავად ვისვენებდე და კვირას მუშაობდე, აქედან გამომდინარე მაგას წინასწარ ვერ იყვი და ვიყავი საქმეზე. მაგრამ სამ საქმეზე წავიდოდი, იქამდე წავედი ლიონში. მეთქი, სულ რამდენიმე რაღაცას ვიყიდი. და სულ რამდენიმე რაღაცა გამოვიდა ძალიან ბევრი, ძალიან დავიღალე. ჩვენ ახლა გავიარეთ გავიარეთ კარფურში. მე ისე გამოვიდა ლილოდანც გამოვიარეთ კარფურში და მე წავედი საქმეებიდან სახლში სადღაც 6 საათზე მოვედი, მაგრამ 6 საათზე მომოვედი სახლში. წარმოიდგინეთ თქვენ, ეს იყო ჯერ ვიყავი კარფურში, მე ლილოში, ლილოში ხო ვიარეთ ბევრი, მე წავედი გლდანში, მე გლდანის ერთი ადგილიდან წავედი გლდანის მეორე ადგილას, მე წავედი კიდე მესამე ადგილას ვაგს დინამოს ტერიტორიაზე და ესე იგი პროსტა რა გადავჭერი მთელი თბილისი, რასაც ქვია, ვიარეთ და თან უბრალოდ მისვლა კი არის, ანუ პრევს კიდე საქმეა გასკეთებელი და ანუ იმდენად დავიღალე, იმდენად რომ ჩემთავს უთხარიო ნინი, აი ხო ისაც იცოდი ეს, მაგრამ მაინც მოგივიდა ეგ, რომ ერთ დღეში ამდენი რაღაცა უნდა გააკეთო. ამას ხათაშორის ყოველთვის წერენ თავის წიგნებში დიდი ასე იგი ასე ვთქვათ პრედპრინიმატელი, ანუ წარმატებული ადამიანები, რომლებიც თავის სფეროში არიან წარმატებულები, რომლებმაც ბევრს მიაღწიეს, ანუ ადამიანს აქვს რაღაც რესურსები და აქვს გადაწყვეტილების მიღების გარკვეული უნარი და აი ამის იქით უბრალოდ არ ღირს. მე ეს არ ვიცოდი, ახლა ცოტა ხნის წინ გავიგე, თუმცა ეს ჩემი შინაგანი სიბრძნით ვიცოდი, ასე ვთქვათ, რომ არ მიყვარს მე ერთ დღეში რამდენიმე სხვადასხვა საქმის კეთება. ან თუ მაგალითად მივიდიარ სამსახურის საქმეზე, უნდა წავიდე მარტო სამსახურის საქმეზე.
თუ მაგალითად მიჯერ ლილოში, უნდა წავიდე მარტო ლილოში და ასე, ანუ ზოგადად მე ასე მიყვარს. და უფრო ვიზოგები ვამჩნევ ხოლმე და გუშინ გავიგე თურმე, რომ როცა ადამიანი იღლება ძალიან, მისი IQ 10-ით კლებულობს. ანუ ჩემ მაგალითად კი არ გავიგე. ამბობდი ვაიმე, როგორ დავიღალე მეთქი, მეუბნებოდნენ. ანუ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ უბრალოდ იმდენად დავიღალე, რომ აი და დაჯდომა და დაწოლაც რომ ვერ გშველის, აი აი ეგრე და ეგ არის. ახლა გაჩვენებთ რა ვიყიდე ლილოში. ნუ პირველი რაც მინდა რომ გაჩვენოთ არის აი ეს. ეს არის ბუმბულის ბალიში. აი ასეთი, ხათი კეთები. ვიყიდე ერთი ცალი, მაგრამ ჯამში ეს მინდა რომ ვიყიდე რამდენიმე. იმიტომ რომ ყოველთვის ისე გამოდის, რომ ასე იყიდლობი ხოლმე იმას 12, სადღაც 12 ვარად, იყიდლობი ხოლმე იმას, რომელიც არის სილიკონის. და ჯერერთი არის მაგარი, არის ხესავით და მე რაღაც დროის მე ყოველანჩი გააფუჭო. ეს კიდე არის ძალიან სასიამოვნო. ხა და შესაბამისად ეს ვიყიდე და კიდე მინდა. მივეცი 20 ლარი, 20 ლარი. ჩვენთან აქ ღირს 25 ლარი. მივეცი 20 ლარი. ვიცი ხალხი ასე. ყველაზე მეტად მეცინება ხოლმე იმაზე, რომ სპეციალურად ხომ ამბობ ხოლმე ფასს. და მე კომენტარებში ყველაზე ვიღაცა მაინც მეკითხება იმის ფასს, რაზეც ვამბობ, რომ აი ვიცი, რომ აუცილებლად მკითხავს და მოდი გეტყვით და ამ მე მეცინება ხოლმე მაგაზე მოკლედ. აი ასე. კიდე რა ვიყიდე? არა ვიყიდე და ვიყიდე. აი ასეთი ჩაის სტილო, ნახეთ. ესა დიდი. ანუ 1 მეტრია მოკლედ. განი რამდენი აქვს არ მახსოვს, ალბათ მეტრი ნახევარი. მოკლედ, ყოველთვის როცა პატარა ჩაის სტილოებს ვყიდულობ, ან ხელს ახოცებს იმისთვის, რა ქვია, სამზარეულოსთვის, აბსოლუტურად ყოველთვის. ისე ხოლმე ძვირი, ან პატარა ნაჭერი, არის ხოლმე სადღაც 5 ლარი. მე შევამჩნია დავაკვირდი და დედა ჩემს ყოველთვის ამბობდა ამას, ეძახის ვაფლის პირს ახოცა, აი ასეც. და ანუ ასეთი ძალიან კარგად მინდავსო და მართალია ძალიან კარგად მინდავს ასეთი. შესაბამისად ვიყიდე დიდი, რომ დავჭრა და მქონდეს როგორც აი მაგალითად გადასაფარებლად ცომისთვის, როცა ცომს მოვზელა, ასევე ხელის გასამშრალებლად, ან როცა მაგალითად გავეცხავ ჭიქებს ქვეშ გასაფენად, რომ ზედ ჭიქები დავალაგოთ, აგაშრეს. მოკლედ სამზარეულოსთვის ვიყიდე ეს და მინდოდა რომ ყოფილიყო ეს თეთრი, არ ყოფილიყო, იმიტომ რომ თეთრი მალე ილაქება და ისრება და სხვანაირი მინდოდა, მაგრამ ნუ რაც არის ეს არის. იმიტომ სხვანაირ ფონზე უბრალოდ არისო იქ იმ ქალთან და კიდე ცალკე ამისთვის ვერ ვივლიდი ხო. კიდე ვიყიდე, ნუ ჩვეულებრივი საბავშვო პილიონაჩკების ბამბაზის ნაჭრები, რომელიც ვიყიდე. ეს არის თითომეტრი. ასეთი და გამოდის 2 მეტრი. ერთი მეტრი და გამოდის 2 მეტრი, ხო აბა. 1 მეტრი ვიყიდე და ახლა გამოდის 2 ცალი, ანუ. ხო, ძალიან მიყვარს ეს, ძალიან საყვარელი. მოსახერხებელი რაღაცებია. მოკლედ, პილონკების და პილონკების ნაჭრები, თითქმის მეტრი 5 ლარი, ეს ჩაის სტილოს ნაჭრები და მეტრი 9 ლარი. აი ასე. კიდე რა ვიყიდე? რა ვიყიდე და ვიყიდე? მინდოდა სპეციალიზირებული ლიფჩიკი, მაგრამ არ იყო, უბრალოდ 65 ლარი ღირდა და ამიტომ არ ვიყიდე და ეს ვიყიდე. პენტი, შეიძლება წერია პენტი. აგერ აკაცერია.
მოკლედ ეს ვიყიდე, აქვს თავისი გუბაჩკები, ანუ იმისთვის რომ ნახეთ, აქ აქვს თავისი ჩასადები, აი ამ გუბკის. მე საერთოდ მიყვარს ეს გუბკები და ისი რაღაცები. ვაფშე არ მიყვარს ეს ამბავი, მაგრამ ну, ზაფხულში და სახში სხვა არის, მაგრამ გაზაფხული როცა მოდის და როცა უკვე გარეთ გიწევს სიარული და ასე შემდეგ. ასეთი დროისთვის საჭიროა. ეს ნახეთ, აქეთ უდევს, აქეთ არ უდევს კუბკა. ეხა მოდით მეორე მხარეს ეს ჩავდეთ. როგორც კი ვიყიდე, მაშინ ამოვუღე. ასე ვთქვათ. ასე იგი პენტიში იყო ძალიან საინტერესო ფასდაკლება. გეტყვით როგორი. ჩავუძოთ ეს თავის კუბკა აქ. ოღონდ ეს კუბკები რაღაცნაირად პატარაა და ეს ადგილსა და არ მომწონს. მოკლედ ეს მოვაჭრათ, იმიტომ რომ იმის არ უყასი არ ლიყები. ესე იგი ღირდა 25 ლარი. მათო არა ჩვენებს კაც. ну, მოკლედ 25 ლარი ღირდა. და მითხეს რომ ფასდაკლება აქვთ ასეთი. იქვე გვერდზე სალაროსთან უდევთ ისა საპურე ლამაზი და შიგ არის ჩაყრილი ფასდაკლების კუპონები, რომელიც არის დაკეცილი, რა თქმა უნდა, 10%-დან 50%-დან პროცენტამდე ხელი უნდა ჩაყო და ამოიღო, რომელიც გინდა. და მე ამოვიღე 20%-იანი. გამომივიდა 19 ლარი და რაღაცა. აი ასეთია იწელება. Medium large ზომა, აი ამაში ციწელება. Ну, უკან მე არ მიყვარს ეს ბოქსიორკას პონტები, მაგრამ აი გასაბოქსიორკებლადაც აქვს ის. არ ვიცი სიმართლე თქვა როგორ უნდა გააკეთო ესე? Всё? А, ასე. ასე შეიძლება გაკეთება, რაც მე არ გამოვიყენებ უეჭველი. აქ აწერია პოლი ამიდი 54% პოლიამიდი, 29 პოლიესტერი და 7 ელასტინი. Medium large. ესეც მოვაჭრეთ. არ მიყვარს ეს არაფერი, რაც ზედ აქვს იარლიყის ნარჩენი ტანსაცმელს. ვერ ვიცი. კიდე ერთი სალი უნდა ვიყიდო ასეთი. და მოკლედ არ ვიცი, ვფიქრობ, რომ გოგოებს, ვისაც ჭირდებათ, ანუ მეძუძური დედებისთვის ძალიან პრაქტიკული უნდა იყოს აი ასეთი. არ ვიცი. ასე მგონია. ნახოთ. ხო, აი ასე. და ვიყიდე კიდევ ის რისთვისაც წავედი. ანუ ეს ყველაფერი რაც ვიყიდე, იყო როგორ იცით, რომ აი მე რო ლილოში მივდივარ, ყველა ჩემი ანმა იცის, რომ ყიდულობ ძალიან ბევრი ისეთ რამეს, რაც იმწუთას კი არ მჭირდება. უბრალოდ დავინახე, იმიტომ რომ მიყვარს ეს ამბავი, მაგრამ ამჯერად ვიყიდე ყველაფერი ის, რაც მინდოდა. ანუ მჭირდებოდა აუცილებლად ასეთი ბალიში, მჭირდებოდა და კიდე მჭირდება 3-4 წელი ასეთი ბალიში. ჭირდებოდა ეს ყველაფერი, რაც ვიყიდე, მაგრამ პირველ რიგში აი ამისთვის წავედი და ბარემ ვიყიდე ისინი ასე წავედი. რა არის ეს? ეს არის ჩვეულებრივი. აბსოლუტურად ჩვეულებრივი, ღმერთო ჩემო. აბა უკნიდან. აკენარა. ჩვეულებრივი შავი ნაჭერი. ახლა გაჩვენებთ რისთვის მინდა. გადავთ. ასეთი ფონი მინდა რომ მქონდეს მუკბანგებზე. ანუ როცა შავი ფონი არის,
ძალიან ლამაზად ჩვენ საჭმელი. ამიტომ ვნახე ერთ ორ ბლოგერთან და ისე მომინდა, რომ მეტი აღარ შეიძლება, ხო და ყველაზე უბრალო შავი ნაჭერი, რომელიც თურმე პრიალებს. რაცა უსვია, თუ თვითონ შიგა აქვს ჩატანებული არის. მოკლედ ვიყიდე. და გავაკეთებ ამისგან აი ასე უკანა ფონს. ვნახოთ აბა რა გამოგვივა. ყველაზე ეფინი ვიყიდე, როგორც გითხარით, საკაბეთ არ მინდა. უკანა ფონზე როგორი ნაჭერი ეკიდება, მნიშვნელოვანი არ არის, მნიშვნელოვანი იყო ის, რომ სინთეტიკა ყოფილიყო, იმის გამო რომ არ დაიჭმოთ, რომ სიმდრა ამის გამოთავებელი ნაღდაც არ ვარ მე. შესაბამისად ამაში იყო ისა სლივჩიკი. ხო, მოკლედ აი ესეთი რაღაცები ვიყიდე, აუცილებელი, ძალიან დავიღალე. ვეღარ მოახერხე რა გადამეღო რამე, გუში მინდოდა რამის გადაღება, მაგრამ არა უშავს, ყველაფერი წინ გვაქვს. ახლა ძალიან მინდა, იცით რა, ძალიან მინდა ვიქსი და ავა. და ეხლა რატო აი რამ ხელაძე აქვს რეკლამას, ესე იგი ვნახე ბილბორდებზე, ალბათ თქვენ შეგიმჩნევიათ, გამოკრულია ტვიქსი ჩაწობილი ყავაში, და რომ ერთად ან ჩადალიე და ჩააწე და მიატანე, და ეს არის ფანტასტიკური. და ვიფიქრე, ამერთო ალბათ მართლა რა გემრიელი იქნება, იმიტომ რომ ტვიქს აქვს შიგნით აი ეს ბისკვიტი, რომელიც ძალიან დაგემრიელდება, ვისაც უყვარს ასეთი გაკეთებული რაღაცები. მე პირადად ძალიან მიყვარს პეჩენიის და იმის ყავაში ჩაყოფა, ჩაწობაც ძალიან მიყვარს, და ვიფიქრე რა გემრიელი იქნება. და ესე იგი ჩამრჩა გონებაში და გუში რომ მოვედი სახლში, ბავშვმა თქვა ტვიქსი ვიყიდეო, და მეთქი მეც მინდა ტვიქსი, და აი გუში საღამოს მე მინდა ტვიქსი, და დღეს ახლა ვიყიდი, ალბათ ანდრიეს გავაგზავნი, რომ მეც მიყიდოს ტვიქსი და მივატანოთ, აი ამივატანო ყავას და ესე ვისი ამოვნო. და ეს იქნება ჩემი საუზმე ალბათ. ნახოთ. ასეთი დიდი გეგმები მაქვს. ხო, აი გუში გაჩვენოთ. მეორე ტელეფონით მივდიოდი ამითი. და პატარა მონაკვეთი ჩავიწერე თქვენთვის, მაგრამ მე საერთოდ აღარ მქონდა არც ჩაწერის თავი და არც არაფრის. ძვირები ღირს სეგენი. ას გესმით ყოველი. ეს და შემდეგი იყო, ნახეთ, გაჩვენებთ. Всё, მეტი არაფრის თავი აღარ მქონია რომ გადამეღო. აი საერთოდ წარმოიდგინეთ, არ გადაიღალოთ, არ გააკეთოთ მაქსიმუმი, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე ცალკე ვიდეო მინდა რომ გადავიღო მოკლედ. აი ესეთი იყო ჩვენი დილის ბლოგი და ჩემი საყიდლები, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქეთ, გამოიწერეთ არხი თუ აქამდე არ გამოგიწერიათ. მე კი კოცნით და დროებით გემშვიდობებით.